ასპინძაში სოფელ ხიზებავრაში ტერასული მევენახეობა აღდგება. 23 ჰექტარ ფართობზე შეფენილ ტერასებზე დასარგავ ვაზის ჯიშებსაც სპეციალურად შეარჩევენ. აქ უმეტესად ძველი მესხური ჯიშები დაირგვება. აქა-იქ შემორჩენილ ჯიშებს იდეის ავტორები დიდი ხანია ეძებენ და აგროვებენ. წამოწყობაში, რომელმაც ამ კუთხეში ღვინის ტურიზმის განვითარებასაც უნდა შეუწყოს ხელი და ეკონომიკურ წინსვლასაც 9,000,000 ლარამდე ინვესტიცია იდება. იდეის ავტორი ახალგაზრდა მესხი მეღვინე გიორგი ნათენაძეა. აქ იყო გაშენებული ძალიან დიდი რაოდენობით ვენახი, რომელიც ექსპორტის გადიოდა, მაღალი ხარისხის ღვინო მზადდებოდა ქვევრებში. და ზუსტად ეს ისტორია გვინდა ჩვენ ეს ლეგენდა აღვადგინოთ და აქედან დავიწყოთ მესხური მევენახეობის აღდგენა. ტერასების აღდგენის სამუშაოები ერთი კვირის წინ დაიწყო. 70-მდე ადგილობრივი ვაზის დასარგავ ადგილებს ძველი მესხური ტრადიციების მიხედვით ამზადებს. მას შემდეგ, რაც ტერასების მშენებლობა დასრულდება, ჯერ ტერიტორია შემოღობავენ, შემდეგ კი სარწყავი სისტემის მოწესრიგებაზე დაიწყებენ ზრუნვას. აქ წვეთოვანი სარწყავი სისტემა დამონტაჟდება. ძირითადი სამუშაოებს უკვე ვასრულებთ რამოდენიმე დღეში, შემდეგი ეტაპი დაიწყება შემოღობა, შემორაგვა. ხო და მერე წყლების გაყვანა და გაზაფხულით ვიწყებთ ნერგების დარგვას. იმდენად მნიშვნელოვანია ეს. ჯერ ესეთი ხალხი დასახლდა. უმუშევარი ხალხი დასახლდა. მეორეც იყო გაუბედურებული. ფუჭდებოდა. მესხური ტერასები შეპესე ვარძიის ტერასებს სახელმწიფოს განსაკუთრებაში პირდაპირ შესყიდვის წესით მიმდინარე წლის აპრილში გადაეცა. აღებული ვალდებულების მიხედვით შეპესემ 4 წლის განმავლობაში ტერასების 30%-ზე უძველესი მესხური ვაზის ჯიშები უნდა გააშენოს და 9,000,000-მდე ლარის ინვესტიცია ჩადოს. ტერასებზე დაახლოებით 44 ჯიშის ვაზს დარგავენ. 44-ვე მესხური ჯიშია, 24 უკვე იდენტიფიცირებული, 20 კი ჯერ დასადგენი. დღეს სახეზე გვაქვს საკმაოდ კარგი ხარისხიანი სამღვინე მესხური ჯიშები, რომელებიც გაშენდება აქ მასიურად და აბსოლუტურად ყველა მესხური ჯიში იქნება ასევე რომელიც მოიყრის ამ საკოლექციო ნაკვეთი გვექნება და აქ მოიყრის თავს. მესხურ ტერასებზე უძველესი მესხური ტრადიციების ამსახველი მუზეუმი მესხური მარანი და ოდაც მოეწყობა. აქ მსურველებს მესხური ღვინის დაგემოვნება და შეძენა შეეძლებათ. მეღვინე გიორგი ნათენაძე ამბობს, რომ მესხური ღვინოზე მოთხოვნა დიდია და შესაბამისად რეალიზაციის პრობლემა არ იქნება. ტურიზმი ამუშავდება ღვინის ძალიან კარგად, ცენტრალური ადგილია მეთუნდეს ძალიან მომხილველი. უძველესი მესხური ტერასების აღდგენა პირველად 2012 წლის მაისში სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით დაიწყო. პროექტ საქართველოს სოფლის მეურნეობის კორპორაცია შეფესე მექანიზატორთან ერთად ახორციელებდა. აღდგა 100-მდე ტერასა, ჩაერგო ჭიგოები და გაზაფხულზე პირველი ვაზის დარგვაც დაიგეგმა, თუმცა მალევე პროექტი უვადოდ შეჩერდა. რატომ შეჩერდა მაშინ პროექტი სოფლის მეურნეობის სამინისტროში ვერ გუპასუხობენ. მინისტრის მოადგილის თქმით სახელმწიფო სამეურნეო საქმიანობას იმ შემთხვევაში მიხედავს, თუ კერძო სექტორის მხრიდან დაინტერესება არ იქნება. ჩვენ დახვდა ინიციატივა, რომ იყო სრულილი ვაზის გაშენების და ვენახის აღდგენის და ეს ორი კომბინაცია ალბათ იქნებოდა, რომ ამ ადამიანებისთვის შეგოწყო ხელი, ეს არის მოცემული.